Чи етникური სმენდის ტერიტორიაზე საქართველოს დაუკითხავად რუსეთს ინვესტიციების და ფულის მოზიდვის საშუალება მიეცემა. ეხლა რა არის ეს საშუალება? ეხლა რა? ამით ხელშეუწყობს საქართველოს ამას ამას პრესტიჟს. ამის ხელშეუწყობთ იმას, რომ აფხაზეთი მეტად მოვიმო საქართველოს. ამას შეუწყოთ ხოლოს. დღეს ჩაკეტილია აფხაზეთი ჩვენი მხრიდან და რუსეთი ითვისებს და ითვისებს. კინიგზის გახსნის შემთხვევაში, მაშინ ენგურხესი გავაჩეროთ. გავაჩეროთ ენგურხესი, სადღაც რატო მუშაობს? იმიტომ რომ ამის მობმულები არიან. ანუ მაშინ რაში რატო ამით არ ხდება რუსული რაღაც გარკვეული ლეგიტიმაცია იქაც ხდება? Ara saçıyoruz, başlıyor rakat sarasebi. Çünen kapiyot kartolma, halkma, hamamukça, rata davet çıkıyor. İm programit muşaba, rap programat çevtavaz. Çünen 1 Ekim'de. İm programat